განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაუთმოთ გაყალბების მეთოდებთან და ფაქტურად გაყალბების მეთოდების თავიდან აცილებას, იმ გარკვეულ მანიპულაციას, რომელიც სისტემატურად ხდებოდა საარჩევნო ორგანოს. რა შეეხება კომისიის წევრების და წარმომადგენლების გამოცდილებას, ჩვენ გავითვალისწინეთ მათი პრაქტიკული და თეორიული ცოდნა და გამომდინარე აქედან ფაქტურად ეს პარიტეტი დაცული იქნა და ყველა პარტიული საარჩევნო სუბიექტიდან შერჩეული იქნა როგორც კომისიის წევრი, ასევე წარმომადგენელი. ვიმოქმედებთ კანონის სრული დაცვით, საარჩევნო კოდექსის სრული დაცვით, რათა თითოეული ამომრჩევლის ხმა იქნეს დაცული. ტრეინინგის მიზანი არის ის, რომ პირველ რიგში ინფორმაცია მივიტანოთ კომისიის წევრებთან, დამკვირვებლებთან და წარმომადგენლებთან, რომლებიც თქვათ ჩვენი ქართული ოცნებიდან იქნებიან დანიშნული ამა თუ კონკრეტულ უბანზე. უპირველესი არის, რომ აი ამათ დავანახოთ ის გაყალბების მეთოდების საწინააღმდეგოდ, აი რა შეიძლება მოიმოქმედოს ამა თუ დამკვირვებელმა თუ წარმომადგენელმა.